გამარჯობა დღეს ვარიაქტეთ Morig Acapella Battles Rayman Rootsისგან დღეს არის Giuna versus Doki დღეს რა იდეაში 3 დღეს წინ დაიდო მაგრამ ბოდიში უბრალოდ ვერ მოახერხე აქამდე რომ ჩამეწერა რეაქტი ერთადერთი რაც ვიცი ამ ბეთლზე საკმაოდ მეგობარმა მითხრა რომ მოლოდინებს გადააჭერბაო Doki საკმაოდ კარგი ტიპი იყოო არ ვიცოდიო და ასე შემდეგ ვიდეოები რაც შეხვდა TikTok-ზე და Facebook-ზე არაფერი არ გამიხსნი ასე რომ პირველადი რეაქტი არის ახლა ძალიან დიდი მადლობა რომ მიყვებთ და გამოიწერეთ არხი. სადაც G დაუპირისპირდება Dogs. მოკლედ, პირველი ვინ დაიწყებს? დავა, ეგრე შევთანხმდით რომ? ოკეი, პირველი რაუნდი G. Let's go! გამარჯობა პივი! ეს ადვარ? თქვენ ვინ ხართ? რას გავხართ? სადა ყოა ნაინა რუსია ვინმე ბექსტეიჯ ტრეში ფუსირა თავზე წამოვაცათ რუსი და გავხადო ჯუსი? სადა ყველაზე პაპსა ანდერგრაუნდი? სადა ეიო ბრე საუნდი? სადა ჰაიპი ფეიმი კლაუდი და რაც თავარია სადა განდონა ბავშვების კრაუდი? სკოშერეკილი არის. არ ვიცი სად ვარ და რა მომივიდა. ყოა ჯიმა თმები როდიდან ამოგივიდა. ეგრელი ვარ მაგრამ. ღმერთო ეს რა დრო მეწია. ჯობდა ის ბოლონაპასი არ მომეწია. ეხლა მე მგონი გავთრიფე და გავიარე პორტალში და გავიჩნდე სამყაროში სადაც მელოტია გროტასკი სადაც ჯიუნას არა ყლენე როზი ტოტოს არა სკლეროზი და იანგ მაიქს მოდის ამფეტამინის პერედოზი სადაც მამა ფლექსი კაიფს მორჩა სადაც მასტერას უკავია LGBT დროშა სადაც შავი პრინცი ცოცხალი არა მარტო სულით სადაც ეს ლაიფი არ არის მარტო სული. სადაც GoTemsi არის ტოქსი. სადაც სააკაშვილს არც გაუსინჯავს კოქსი. სადაც ყალბი ნაღდია და ნაღდი ყალბი. სადაც ქალიშვილია დეა ბადი. მოკლედ ეს განზომილება ანა რეკლურად პარალელური პარანორმალური ნორმალური და არანორმალური პარალელურად პარალელები გამივლია და მე იმდენი გამივლია რომ მათი დღეები დათვლილი კი არა გათვლილია ყოფილვარ ყველა ტრიპში მინახავს ყველა ფერი პანიკური შეტევები კლინიკური სიკვდილები სიკვდილ თვალში ჩახედვები და მაინც ყლეზე გაშვებები დაჭრები და სროლები კაები და ბოზები პროჭები და ჯიგრები ჩინელები და ნიგერები აბიჟნიკი და უწყინარი ამ ქალაქში ხელის გულზე ჩანს ვინ არის ვიცნობ ყველას ავსაც და კარგსაც, ძაღლსაც და კატასაც, ცხენსაც და ვირთხასაც, მაგრამ მე არ ვიცი სამყარო, სადაც შეიძლება ვიცოდე შენ ვაფშე ვინ ხარ, ბრატ? დაიწყო, ფანჩები დაიწყო. აი შენაი რეპერებს ნისია დავითრებდი სურსათში. ტიპი იმდენად ნაგლია, რომ ტრეკი კი არა არ უდევს დაჟე სურათ. შენზე ვიცი მარტო სახელი, ამიტომ სხვებსაც გავასაიმებ. გაიცანით ეს? თო კრიდლა, ვინ ჩემი ყლე ხარ MC? ვაფშე ამის ყლე პანჩებზე არ გინდათ ბევრი განგაში. ამ ცხოვრებაში ვინმემ რომ მოგისმინოს, უნდა გქონდეს მინიმუმ მეტარხუნეზე დიდი ბაგაჟი. მისმინე შენ ძრევის კაიფში ჩარჩენილო. ბავშვობაში თავი დაცემას ბევრჯერ გადარჩენილო, შეცხოვრებით დაჩაგრულო, ბევრი არ გაახურო. ისედაც საკმარისი ტანჯვა არო მთელი ბეთლი მაყლეს სახეს უნდა უყურო. შეუნიჭო მეჭეჭო. ვიღაცა მოშეხება სახელი. ბიჭი ხარ, თავი არ გაიფუჭო, ჩი არ გაიკრიჭო. დღეს შენთვის ვარ მწვანეთ შოკოლადიც და მიწაც, რონალდო კრისტიანოც და კიჭაც. შენ ჩემი ყლე შეგილია ეხახუნო ბიძას. რა ის რეპერი ბიჭო მოძრაო მეტარხუნის ვიდზე. მეტარხუნე MC. არა, შენთან ბეთლი მართლა მეყლევება. წადი მიაღწიე ჯერ რამეს. როდის იყო შვილები ასწავლიდნენ ტყნაურს მამებს. უნამუსო გამოდის აქ ერთი ერთზე მიდგება ეს რა გაბედა დღეს რო სულ გაგეხსნას ახალი ბედი მაინც იქნები ახალ ბედა უნამუსო რანამუსით მიდგები ერთი ერთზე შემართლა ტუჩზე რძე მიმხმარო იმის პატივსაც არ დაგდებ რომ დღეს მე შენ გიხმარო პირიქით რადგან ბედმა გარგუნა აქ თქომა ვეცდები რომ დაგეხმარო
რა კურსაც ეხა ადგები ეგ ჩემთვის ექსკურსია. აი შენ ქართული ჰიპ-ჰოპის პატარა ექსკურსია. ეიო! მე მეძახოდნენ სკოლაში ჯიუნას, ნაგიჟარს, სისხლი გაუშვეს ყველა აბიჟნიკს და ნაბიჭვარს. პარავდის უბოზებს, დაურიგეს უძმებს, ვარანცოვი ხოძე, ვერავინ ვერ უძლებს. ჩიკა, ჯიუნას. ჯიუნას ძმები, ყველას გვესმის თავში ხმები. შენ ჩვენი რომ გაიგო, უნდა მიხვდე რომ ყველაფერს აქვს მიზეზი. ჩიკა. ჩემს გალაქსი ამისნაირი უკვე ბევრი ყლეობს, არათუ დრონი, არათუ მეფენი, არამედ მეფე დრონი მეფობს. შენ არ ხარ ჩემი მეგობარი რეპერი არც კაი კაცი, მაპატიე მარა ეკლეს სახე გაწი. ჩაკა. ისევ გაღვიძება ყოველ დილას, დილიდან ყავა და ბოლი, ფულს ვაკეთებ დაჟე როცა მძინავს, ანგარიშზე ემატება ნოლი. რამდენი გოგო უკვე ჯიჯის ეთამაშება, სახლამდე მიმაცილეს ჩვეულებრივმა ნაშებმა. სადوار თქვენ ვინ ხართ აქ რატოდ გახართ ვისთან ახარ მეტარხუნე ვინ ჩემი ყლე ხარ უკვე ბეთლებზე ვის არ ნახავ ჩემი ბაზარი ისეთი კრისტალი თითქოს ხარშავდა ვოლტერ ვაიტი აქ და ახლა არის შენი ლაიფის უკანასკნელი ჰაილაიტი აქიდან დაგრუზული წახვალ მაგრამ არა უშავს ვის არ ქონია ხო არ დაგაუწყათ რომ ჩემი მელანქოლია რომ მე ვარ ვარანცოველი დაბა კელი არც ერთ უბანს არ დაბა კელი და ვინმეს თუ უნდა დაბა კიდე მე არ მინდა მე დავი კიდე ვისთვის სანდრო და ვისთვის ჯი ვისთვის კლასი და ვისთვის კრინჯ ვისთვის ტრეში და ვისთვის კეშ ვისთვის ბატონო და ვისთვის შე ჩემმა ჩალიჩდება თემა სადა ჯიჯი ჩაერევა სადა ჩვენი პირადული ვერავინ ვერ ჩაერევა, ვერავინ ვერ მოგვერევა მართლები ვართ. ისე რა გვა გასაყოფი მაინც ქართველები ვართ. ინსტიტუ ესტისუ ჩისტია, ჩესტი მაგ მისტიკა, ვერში ბალისტიკა, პანჩი, პარჩია, ფართისა და ჩემი ფეხებია. ბეთლების მოგება ეგ რა, ჩემი ფეხებია. ჩემთვის ძალიან იზია, მიზეზი ანალიზია. მათ თვალში თვალსაზრისია, ჩემ ფილტვში კანაბისია და მათ ეს კარგად იციან. თუნდაც უარყოფენ ამ ფაქტ ჯიუტად. და ეს იყო მხოლოდ პირველი რაუნდი, რომელიც ამ პროექტში მოტყნა ჯიუნამ. რაუნდი ჯიუნა თავისი შერეკილობით ანუ ამის გარშე იდეაში ჯიუნა არ არსებობს ან ჯიუნა შერეკილი თუ არა და გიჟივით თუ არ აყრის და აი რაღაც საზიზღარ რაღაცებს თუ არ აძლევს აქა-იქ ნუ ძირითადად გინებები არის ხომ ეს საზიზღარი რაღაცები ხო ისე ჯიუნა არ არის რა ძალიან თავის სტილში მონატრებულ სტილში სიმართლე გითხრათ რატომღაც ადრე უფრო მისწორდებოდა ამისი შერეკილობა მაგრამ ეხლაც აქვს ეგ ჩარაქტერი ისო დაჭერილი ძალიან კარგად და პლუს ან როაყრი და რითმს რითმაზე ასე ვთქვათ ეგ მომენტები ძალიან კარგი იყო მართლა უბრალოდ ძალიან კარგი იყო რა ნახოთ დოკის პირველი რაუნდი თან გავითვალისწინოთ რომ დოკს პირველი რაუნდი თეთრ ეკრანზე გავაჩერე გავითვალისწინოთ რომ დოკს უფრო მეტი მასალა ექნება ჯიუნაზე გასაგებით უფრო ცნობილია წინა ბეთლებში იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ დოკ Yo! Vadok. ჯიუნა საუკეთესო ჩემპიონი PvP-დან. ოცნებებში უდაფრინავ ცოტა ქვემოჩამო. მე დღეს დაგმარხავ ზუსტად დედამიწის ცენტრში და შანსი გექნება რომ პელეს ხალე მოჭამო. რა ჩემპიონი ბიჭო. რა ჩემპიონი ბიჭო. თელი შენი აკაპელა უბნის შუტკები და არაფერი განსაკუთრებული. შენი ვერსებია გარითმული იუმორინა იმენა ხარ ჯემალ ბაღაშვილის გადაფურხებული. მილიონში ერთხელ შუტკა გივარდება და ბეთლემსებს გვეჭიმები. იმენა კინდერი ხარ. სიურპრიზებს გვთავასობ და მაინც კვერცხირჩები. არა და როგორ გულით უნდა დაამტკიცოს რომ ბეთლ არტისტებში ესეც ირიცხება, მაგრამ Evolution-ში დასაქმებულს გავს ტყვილად იფიცება.
მე აქ ვაგებ ქვეტექსტებს, სტრუქტურებს, პანჩლაინებს, არც მაქვს გარანტია, ვინმე მიმიხვდება. ამას კი ზუსტად იმდენი პანჩი აქვს, რამდენჯერაც Facebook-ზე მიმიხვდება. და სწორედ ამიტომაც მიმაშინი ხალ ტიტულ ჩეტელილ ყბედად. შეხარ ცარიელი Facebook-ი, რომელიც ვერ გადაიქცა მეტად. გონია ცუდი MC გონი ხარ? მე არც ვაპირებ რომ MC დაგიძახო. პელეს მაინც მიეცი ტრაკი იქნებ შენში ვინმე საინტერესო დავინახო. თუ გინდა რომ ჩემპიონად გაღიარო, ჩემს დონეს მოწვდი. შენ არ ხარ სააკაძის სხეული, მაგრამ თავიდან მომწყდი. საერთოდ რა გინდა ამ პროექტში? როცა იცი რომ შენი აქ ყოფნა არ უსწორდებათ რუსიასა და კოას, მაგრამ ძმაკაცობა ხო ვისადარდებს, თავარია პოპულარობა მოაქვს. ამას ოღონდ კამერა მიუშვირე და ეგრევე საკუთარ მონად გახდი. არ მაგონებ ცოტნე დადიანს, მაგრამ ხარ მარტივი მოსათაფლი. ორი წამი დავაპაუზებ, ძალიან კარგი სიტყვების თამაშები აქვს. თითქმის ყველა ფანჩი ბოლოდება ორმნიშვნელობიანი რითმებით, ანუ ორმნიშვნელობიანი სიტყვებით რა. და ძალიან კარგია, ძალიან მომწონს მაგრამ. ვინაიდან შენთან მიწევს, მომიწევს შევძლო ამ ხალხის სკილებით გაკვირვება. თორე შენ რო გამოკლეავული ხარ, ჩემი გარითმო არ ჭირდება. ამისი პირველი ბეთლი გახსოვთ? არ გამოვა ეგ ამბავი, არ ვახსენოთ. ციტატებს არ მოვიყვან, უბრალოდ ვეცდები მისი ვერსიის შინაარსი გაგახსენოთ. ტახა შენ ყავს ბევრი ნაშაკერავ ჩემზე მეტ გოგოს და ყველას ჩემზე მეს თავაზო, მაგრამ იცი რა? ვაკე ვარანცო. ეთყობა მაგვიდით ვერავინ დაკერე და მაგხლაბოღმა პაკ მოგცა. ისეთი მახიჯი პროჭი ხარ, არ გეღირსება პოსეიდონის კოცნა. ვაცადე. აბა ტახას რა ბრალია თუ ვერავინ ვერ მიგიღო, რომ გიყურე მგონია მშრალი ხიდი შენს ნახვამდე სველი იყო. ჩემთან ბლატაობ იმით რომ ტიპებს სახეზე ესრობი, მაგრამ ყველას ფეხებზე კიდი ხარ როგორც დაგესტანელი მებრძოლი. ვინც დამიძახა ჯონ ჯონსის ნაცვლად იზი ყველას გადახდა დისი, სირცხვილი ჭამა როცა ვაჩვენე შამა, მე ვარ ფანჩების მანქანა და ერთი რამ ვიცი, როგორც დვალიშვილს ყოველნაბიჯზე დამყვება დრამა. UFC ფანჩები. ჩემი ძლია ვიყო მხიარულიც და ტექნიკურიც, რათა ეს ხალხი გავაღვიძო. შენ ხარ ერთფეროვანი და მე მაქვს ფორმა ასი, რათა შენი ავადმყოფობა დავამტკიცო. შენს ტრეკებს მოვუსმინე 50 ჯერ და ასნახვაზე ავიდა. გეგონა კლიპებს ნაშები გაკაჩორნენ და ეგიმედებიც გაწმილდა. მერე გადაიღე ვიღაც აფრიკელი იმასთან მაინც რა გინდა. ტიპი შავი იყო და შენ რო გარებე სირცხვილიდან გაკითხულდა. ეხა უყურეთ. ხომ აკეთებდი YouTube-ს. წადი რა გააგრძელე ეგ საქმე მშვიდად. ტრეკს რომ დაარქვა YouTuber-ი მაინც ვერ აქცევ ჰიტად. ტრეკს რომ დაარქვა YouTuber-ი მაინც ვერ აქცევ ჰიტად. სპეროში ხარ უცხო. G2G-ა მაშინ აქ მე ვარ მაფიოზი, bro. თავს ვასლი. G2G-ა მაშინ აქ მე ვარ მაფიოზი, bro. თავს ვაცლი ყველა საეჭვოს და პროვოკატორს, რათა ბეთლი გავხადო. გავიდა, გაიგო. თავს ვაცლი ყველა საეჭვოს და პროვოკატორს, რათა ბეთლი გავხადო გაცოცხლებული შოუ. ჩემი ფანჩები გატყდებიან გრიგალად. წადი მოფსი და დაძინებამდე ზიპერი შეიკარი. ყველა YouTuber-ი ჩამოთვალა და ფლექსის თუ ყველა შენი ლაინია რაღაც ბეთლრეპის ნაბიჭვარი. ჩემი TSL setup-ი იმდენარ რთულია, ვწერებ ჩხილებით, როგორც გულაგის პატი მარი, როგორ მედრები, ყველა რეპერ შესაძე მე ჯერ უნახავს, დაჟე რატის ბარი, იო. ხო, ისე ტრეკებზე თუ ვისაუბრებთ, ხომ არც მე მაქვს რამე მიღწევა. ძალიან შევყევი counter-ს, მაგრამ თუ რამეს დავდე ბომბი იქნება. თამაშების შეთქები დაიწყო. იქამდე კი გამოვიყენე ფანჩად counter-ს, რათა ამბეცში ჯოჯოხეთი გიჩვენო. ფანჩ და დასტით შეგიქმნი მირაჟს, რათა იხივო ნამდვილი ინფერნო. აი, მაგრამ კვერცხივით მიყურებ. ალბათ გაიაზრე მე რა ვთქვი. кейსთან ბეთში ახსენე ილია. მოდი გასწავლი რა არის setup-ი. ამ გლახის ნამბობი რომ მოისმინოს ილიას სულმა, აკაპელაზე ამის შუტკების გამოფენაზე, მისი აჩრდილი იტყოდა რომ ეს კაცია ადამიანი განდეგილი ინტელექტისგან და უნდა იყოს სარჩობელაზე.
საღოლდო. აი ასე ვწერ მე. ჩემებურად ვაფრენდა ამ გაფრენას ვასახებ ამ ხალხს და როგორც პარაშუტის გამყიდველს უკმაყოფილო კლიენტი არ მყავს. მე ყავა ანეკდოტებიც შემოიტანა. მე ყოველთვის ვამტკიცებ თუ კი ჩემს დონეს ვუკეთებ აფიშას. ჩემი ტექსტები იმდენად ღრმა 6-9-ს არ გამოუვა ჩაგიშვას. არადა გეგონა უკვე ყველაფერი ნახე. აზროვნებით გახვედი კოსმოსში და გაიგე სამყაროს იდეა. ხო შენ გახდი სტივენ ჰოკინგი, მაგრამ ცხოვრება კიბეა. და და ამ კიბეზე მე იმდენად მაღლა ვარ რომ ვერც კი გნახულობ. იმდენად შორს ვარ გასული რომ მესმის ჩაკრულო. ანუ ყველა ფანჩი, მენა ყველა ფანჩი მნიშვნელოვანია. ის გავწმენდი underground სანამ PvP-ზე MC-ს თამაშობდი. ნიღავს აეფარე სვეცკი შიზოიდის, მე 5 წელი მაგით ამაყოფდი. ტახამ რომ გაგინდა სტუმარ მასპინძელი, რატო ბაუნსობდი, რატო ქანაობდი, სანამ ყველა ვნახე თუ რა შულის ნუკრი ხარ, ტრაქში გაიკეთე, შენი ნაამბობი. ეს ჩემი თეატრია და გაგასაღებ. ყველას დავანახებ რაჩმორის ხარ. ამ პიტალოში ვხედავ ლინკონს, თითქოს იყოს რაშმორის მთა. ია. ერთოდი. ხო. სავსავ. ამ თემაში ვარ ენიგმა. მიყვარს ტექსტების შენიღვა და როგორც ენიგმა მუდამ შიფრით ვარ მოსული. თუ ამ ჟიურისთანაც შენ მოიგი აკაპელას მართლა დიდაქონია მოწყნული. და ეს ჯერ კიდევ პირველი რაუნდია. ანუ მხოლოდ მცირედი ნაწილი მისაღების. ჯიუნას თვალებში ვხედავ შიშს ირანელის, რადგანაც ხედავს ისრაელის. ასე რომ გირჩევ დაიწყო ლოცვა თუ გულით გჯერა ანგელოზთა ძალის. მაგრამ როცა მესამე რაუნდი მორჩება, შენი ანგელოზები დამიძახებენ ჩარლის. შენ შეგიძლია რუსიას უხმო, რათა არ დარჩე უხმო და არ გამოჩნდე ბეთლში მარტივი. მე არ მჭირდება ხმები, რომ ყველას ვუყვარდე დამიძახე ჩარლი ჩაპლინი. ახლა კი შეგიძლია ამოისუნთქო, რაუნდი არის დამთავრებული. ჩვენ ვერ ვიშოვეთ თამადა, მაგრამ დღეს მე ვიკისრე განსხვავებული რა. რა მეთქმის ძმაო? საღოლ მართლა. ეს ორმნიშვნელოვანი ფანჩები ხომ თავდებოდა ყველა საერთოდ, ანუ ყველა სტრიქონი თითქმის რა. ერთ-ერთი ის დამაკლდა ალბათ ეს რითმების მიყოლება იყო, რომელიც მე უბრალოდ ძალიან მიყვარს, მაგრამ ანუ დაიწყო თავიდანვე ფანჩებით, ანუ არც ისიც არ ყოფილა რომ ჯიუნამ ხო დაიწყო დაუშვათ თავიდან რაღაც სიტუაციის დაყენებით ან რაღაცის გახსენებით ან ცოტა ბლატაობით ან რაღაც ეგეთი. ამან დაიწყო და დაამთავრა მწარე ფანჩებით იმენა რა. რავი, რა ვთქვა, მართლა ძალიან კარგი იყო. ჩემი აზრით პირველი რაუნდი აშკარად დოკისაა, იმიტომ რომ აკაპელა ბეთლი არის და რასაც აი ბეთლი რასაც მოიაზრებს, საუკეთესოდ დადო ჩემი აზრით დოკმა. გარდა იმისა, რომ ხო აი რაღაცა რითმების ძალიან ბევრი თამაში რო აყოლებენ ხოლმე, რაც იდეაში უბრალოდ ჩემი ის არის პრეფერენცია, ასე ვთქვათ. არ ქონია, მაგრამ რავი, მართლა ძალიან კაი იყო. 1-0 დოკის უეჭველი ალბათ. მეორე რაუნდი G. უეჭველი ალბათ, იმიტომ თქვი რომ არ ვიცი ჟიური რა გასვას გადაწყვეტს, მაგრამ ჩემი აზრით უეჭველად 1-0-ია დოკის სასარგებლოდ. როგორც ყოველთვის კულტურისთვის, მეგობრებო. რეპი, რითმა და პოეზია. MC მასტერი ცერემონიის. AK ზანგების თამადა უცხოდავს კომანდას და მე შემიძლია გითხრათ თამამად რომ ჰიპ-ჰოპი ცოცხალია დღეს და აქ. თუმცა არც ისე ბევრი დარჩა, ვისაც ეს კულტურა დღეს და აქ გულით. ის მაინც უყტავია, სანამ ერთს მაინც უკავია კალამი და წე შთა გონებით. და ვიცი რომ ეს ზღვა მონების განთავისუფლდება მხოლოდ სიტყვის ძალით. და მე რა სიტყვის კაცი. იყავი თუ არა სიტყვის კაცი თუ გაჭაღარავდი რიჟა ბაზარში. შევდივარა ზარჩი და მადამ მოვიდა ჭამაში. მაგრამ როგორც ოკეანე, აქ
ტალღა მიდის და მოდის. ბევრი მიმდევარია მოდის, ზოგი კი თვითონ ქმნის მას. ხის ნაყოფი იქცევა ახალ ხედ და მერე ახალ ნაყოფს ისხავს და ეს მუდმივი ლუპია იმათი ამათი მუდმივი შულთა და მამათა კამათი რამათი ბრალია ეს პლანეტა წრეზე რო ტრიალებს ისინი ცვლიან ადგილებს ანასრულებენ როლებს შეახვევენ ბენკროლებს მაგრამ ბანკის როლი ვისია ან ვის რა კისრია გარდა იმისა რომ იზრუნოს მომავალზე ხო და შენ ჩემო პატარა მეტარხუნე არ გეგონოს რომ დღეს მინდოდეს დაგჩაგრო ან შენი რეპის სიყვარული ჩავაქრო პირიქით მინდა მოგცეს ჩირაღდანი და გითხრა რომ აჰა ახალო აჯობე ძველს ამიტომ არ გეგონოს რომ დღეს მე შენ ბევრი გაწვალო პირიქით რახან აქ თქვა ვარ მირჩევნია რაღაცეები გასწავლო რჩევა პირველი იყავი შენ რჩევა მეორე იხალისე რჩევა მესამე აღიარე რჩევა მეოთხე იპოვე საკუთარი მე და ეხა კიდე გეტყვი რას მიხვდა ძია ყველა დისი რაც დამიწერია იყო ისევ ჩემ თავზე ყველაფერი რასაც სხვას დისა ვარი რეალურად რაც არ მოგწონ შენში აი მაგალითად მე ლოთი რო ვეუნებოდი მონტანას რო არის მე ლოტი ნუ რაღაც ეგ ანუ რეალურად გამოდის რომ თვით დისი არის რეალურად თვით დისი ხო და მეთქი შენთან ბეთლაობას ისევ ჩემ თავს ვებეთლავებით ხო და გააძრე ძმაო მზად ხარ საქართველოში პირველი თვით დისი მეგობრებო მაური ძმა ეს რანაირად მიყურებ რანაირი ყურებია ესე არ გაწყენდა პარიკი ძმა ეგ ხბარი თუ ტიტანიკი არა ტანიკი იმენა მოჭადრაკის გაკ შეჩემა 28 ხარ და ნავიდუ ხარ ბაბუა ჩემზე სტარიკი კაი კინუ პანიკო ბარავის გვეშინია უმრავლესობას ისედაც გონია რომ ხარ არაადეკვატური მანიაკი სიზოიდი MC და შენც აიტაცე ეგ თემა კამანდა გეკაიფება და შენ კიდე პროსტა აიტაცე ეგ თემა ისე განგსტერო ხო არ გვეჭხუბა ჯობდა პირი გაგეჩუმა ჩხუბებზე რო გამოხვედი ავყირავდი ლამის ტიპი მუშტებს ისე იქნებს როგორც გუბა სანიკიძე დარბის შეუმადურო რამდენი კაი შანსი ქონდა რომელიც შენ გამაზე სამყარო წრეზე ტრიალებს როგორც ჯიუნა გამაზე არუსელი MC იყო დრო ქონდა ყველაფერი ჰაიპი, ფეიმი, ნეიმი, მთელი თამაში ხელის გულზე. შენი პანჩები ყველას ხვდებოდა გულზე. დიდად არავის ეხატებოდი გულზე, მაგრამ ჯიუნა ვაკე ვარანცო ყველას ეკერა პირზე. ეხა კი დარჩი გაღმანა პირზე და აღარავის ჯერა შენი დანა პირის. შესაძოდაო ღმერთმა ჩაგეგდორა დღეობაში. ერთდროს გოუთი დღეს ბათლაო ვიღაც მეტარხუნესთან რაღაც ყლეობაში. დასასრული კი კარგი იყო ამ მეების ლაინების, მაგრამ ეს თვით ბეთლის თემა ცოტა კრინჯიანი. ძალიან კარგი თუ მაგდენი ინსაიტები აქვს საკუთარ თავზე და მაგდე რაღაცას ხვდება და დაუშვათ და რა სიტუაციას იაზრებს და რა ვიცი მენტალურად უმჯობესდება ან რაღაც საკეთები საღოლ მართლა ძალიან კაია, უბრალოდ ბეთლია. რავი. გორილა მაფია არა ჟირაფი საძმო კიდე. სურო დაბოლილი ხარ და სახე ალეწილი. ეხა შენ ნიშნავ ნახავ, რას ნიშნავს იყო სახე დალეწილი. ეიო! პერფორმანსია რა. და ესე ნამსხვრევება დაიმსხვრა ჩემი ეგო. მხოლოდ უანგარობაშია ნამდვილი მეგობრობა და ეგეთი ცოტა, მაგრამ ნამდვილი მერგო. არ ვიცი საით მივდივართ ან საით აგვაქვს გეზი, მაგრამ ვიცით რომ არასდროს შეუძვრები ტრაქში ჯენზის. თაობები იცვლება, მაგრამ არ იცვლებიან ადამიანები. ყველას გარემო გძერწავს, ხო და მე ვარ შვილი 90-იანების. Стой, брат! კაი ბიჭი რეივერი ჩემთვის ყველა ოკია ხასიათი უფრო მყარი ვიდრე ფანრიანი ნოკია მახსოვს ავმარობდი სონი ადინს მერე ტეტრის ეხა კიდე ნაშების ფეხებში როგორც მოტოროლა ბეტრის
Crashi Bandicoot ჯინქა თამა რაღაც მაგ თემაში. მოკლედ მარტო ლეგენდებს ახსოვთ აქ რობერტო კარლოსის შეტევაში. My arge gonosro chamuchit. We also know English, bro, okay? We also like speak it. Motherfuckers telling me, G, go kill it. Till there's nothing left but flesh and skillet. Flesh and skills in this bitch before you die. Make a weird swish, never even touched it. Write a line, then I punch it. So much shit, they can flush it. So much stuff, I can push it. Bitch, don't push it. You will permanently shush it. Special kind of moody. Money getting cleaner, but my soul keeps on polluted. I'm just plotting how to party hardest than a motherfucker. Wanna take on challenge that is hardest than a motherfucker. Yeah, I'm a god of myself. That's what freedom really means. Be the god of yourself. Khoda me war თავისუფალი და მადლობა ღმერთს რომ მაგ ამის უნარი. ჩემი ცხოვრება და ბედის წერა ძალიან საინტერესო წიგნია და უცნაური საკითხია, მაგრამ მე მართლა ვინ ვარ და რა შემიძლია უკვე მესამე რაუნდის საკითხია. რაუნდ! პანჩები არ ყოფილა ამ რაუნდში საერთოდ 0. კაი, ნუ სარკეზა კი გითხარით, ეს თვით DC უბრალოდ ის ფორმატი არ არის შემოკარგო, რაც აკაპელა ბეთლზე უნდა იყოს ჩემი აზრით, ან ზოგადად ბეთლზე იყოს, პლუს ინგლისურად რო გაუშვა მერე, როგორ გითხრათ, ნებისმიერი აი ხარ 50 მუსიკა რო ავიღოთ, 50 რეპ მუსიკა ინგლისური. და რო დაატრიალო რა. ერთი 10 ჯერ 15 ჯერ 100 ჯერ რო დაატრიალო. ყველას იგივე ტექსტი ექნება მართლა რაც ჯიუნა მიბაზრა მაგ 15 წამში, ასე რომ დიად ეფექტური არც ეგ იყო და პროსტა ცოდნის გამო რა ვიცი შემოკარგო. სამაგიეროდ მელოდიური იყო. აქა-იქ მელოდიური იყო. და ეგ აქვს იდეაში ჯიუნას რომ აკაპელაზეც აქვს ხოლმე რითმის და აი ბაუნსის შეგრძნება რა. არ ვიცი, გადავიდეთ ჯიუნას რა და დოკის მეორე რაუნდზე. მე არ მინდა რომ თქვენი ძვირფასი დრო გავფლანგო, ამიტომაც მეორე რაუნდი დოკი. ბიჭო, პირველ რაუნდში ისე პირდაპირ გიხმარე, ცოტათი ვიჩქარე და სულ დამავიწყდა ამეხსნა ვინ ვარ მე. მიგაგდებ, მაგრამ იქამდე სანამ აქ ცოტას ვიზამდე, ჩემი თავის თქვენთვის გაცნობას ვიკადრებ. მე ვარ საბა, stage name-ი დოკი, რომელიც შემოკლებით დოქტორს აღწერს. ჩემი ვერსები ამტკიცებენ, რომ ყველა იქ მიყლეურად არ წერს. PvP-ის ყურება პირველი სეზონიდან დავიწყებ. მეთლია აზი არ ვარ რა ტიპები გამოდიან. მთელი ჩემი ინტერესია ვიღაც Young Mike, რომელმაც თურმე გააკეთა Eminem-ის პაროდია. ვუყურებ ამთვის და ხვდები, რომ ეს არის უბრალოდ გართობა არიფული. არანაირი რეპი და პოეზია, უბრალოდ სტენდ-აპია გარითმული. და ეს ტიპი მან საუკეთესო ჩანს. ყავს ათასობით ფანი და ყველას უნდა შეხება ხელის. დანარჩენებში ზოგს ტექსტი ავიწყდება, ზოგი წყვირის რო სუსტებს განსაცდელი ელის. მთელი დარბაზი ინგრევა წამყვანი წყვირის ეი ეს ყველაფერი კი იმიტომ რომ თურმე ვიღაცას უწოდა გეი და კიდევ არის ერთი ტიპი რომლის ვიდეოც არ მინახავს ვიზუალზე შეხედავ და რიგითი მონა კუჭის დაურქმევია პელე მაგრამ ეთყობა რომ კარებში შეტევა უჭირს ხო და ეს ტიპი უნდა შეხვდეს Young Mike-ს. თითქოს განწირული სულის დასალევად, მაგრამ მერე დაიწყო ბაზარი და იმ დღეს დაიბადა ქართული აკაპელა. და Respect. მერე ამ აკაპელას დედა მოუტყნა ამან. შეხალს დააჯერე, რომ ეს სფერო არის დაჯმა. რომ არ ჭირდება ზედმეტი punchline და გარჯა. ზოგჯერ ხმამაღლა იყვირეს, ზოგჯერ ახსენე გარჯა, სისფერობაზე დაცინე ცადე თვალების ქაჩვა, პაროდიები აკეთე პარუსკირეპე მათზე. თბილისელი თუ არ არის მთლა გადაიჯვი თავზე, გაეღადავე კილოზე, კალოშებსა და ნასკზე და შეგიძლია ჩათვალო ბეთლი მოიგე მასე. რადგან ჟიური გამოვა და შენს მეტოქეს ეტყვის. შენი რაუნდები ძალიან კარგი იყო. ქონდა კარგი რითმაც და ტექნიკაც. იასნა ხმას ვაძლევ ჯიუნას, მაგრამ მაგრად ვამაყობ ჩენითაც. ქონდა უამრავი პანჩი და ისროდი მიზანში როგორც ლეგოლასი, მაგრამ იცი რა აქვს ჯიუნას, აი პერფორმანსი. ჯიუნას პერფორმანსია შენ ქვია ანდრო და მე მქვია სანდრო. შიქ ხო არ გაქვს?
დაიყვირე რომ შენში არის გველი და ხალხს გადახედე შემაქეო. ედემის ბაღში რომ გველს ენახე ისიც გეტყო და კლეჭამეო. ტიპმა აი ამითი მოიგო და ეგო არსა დაეტია. არ მაგონებს შექსპირს, მაგრამ შენი ნაწერია ტრაგედია. ეს ტრაგედიის მწერალი არ მესმის რა უნდა როგორ გამიბედავს. ჩემი ყველა სკილი რომ დავაჯამო მექნება უფრო დიდი ჯამი ვიდრე ქართლის დედას. კარგი ძმაკაცივით არ დაგიმალეთ ფაქტები და გადავწყვიტე სახეზე დაბიჯება. მე არ ვარ ლოგან პოლი, მაგრამ ჩემი პრაიმი ძვირი დაგიждდებათ. ყოველთვის გავაკეთებ ხარისხიანს და არა იმას, რასაც ვიცები მკარნახობენ. მე სულ ჯინიანი ვიმოძრავებ, თითქოს და ტეკენს თამაშობდე და რამდენიც არ უნდა მითხრანო საღადაო ვერ სიდავდო, მე მაინც გამოვალ და დავწე როგორც ემსილადო. მე შენ უბრალოდ გეთამაშები, ამიტომაც ნუ გაიტეხ გულს. ეს ჩემთვის ბავშვური თამაშია და თავაწყვეტ ვისი სული მსურს. შენთვის კი ეს არის დამალობანა, რომელსაც გაზრდილი ბავშვები თამაშობენ. შენი wordplay-ია მარტივი მოსაძებნი და ჩემს wordplay-სთან შავი პრისინი და ჯერონიმოც მაკაცობდნენ. ამ თამაში არ გიშველის რაც არ უნდა როჟები კერო. აქ არ გიშველის ვაკე და ტრაქში გაყრილი პერო. მე დღეს რამდენსაც მოვიქნებ არაგაცილებ ყვერო და საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა რამდენი გინდა წერო. ეს ბაზარი რომ უსასრულოდ გავაგზელო არ დაშრება ფანტაზია მერეც მგონი, მაგრამ ვერც ერთხელს ვერ დაიჭია როგორც გაფუჭებული ტელეფონი. ამიტომ მორჩეთ ამ სტრუქტურას. ამ სტრუქტურამ ესპანჩები იმყოფინა, მაგრამ ვიქნები პატარა ბიჭით მსუქანი კაცი შენი ფინიშია ნაგასაკიან ჰიროსიმა. ეს არის ბევრად რთული მათემატიკა. აი ამისი გააზრებით გავსხოდებით მე და ეს. მისი ყველა ვერსი გავს ქართულის როლში დაწერილს, რადგან იქ ხაზები არ ყვეთენ ერთმანეთს. ჩემს ვერსში არ არის არც ერთი მინუსი, ამიტომ არაფერი გაქვს საჩემო. დღესაც მოვედი მინუსის გარეშე, მაგრამ ვაპირებ სხვაობა გაჩვენო. და როცა გაჩვენებ სხვაობას ვეღარ ვიქნებით ტოლი. მთელი ვერსი გაქვს ვაკე და მაინც არ არის სწორი. ხოში შენი ვერსია არასწორია. ხედავ ჩმორობის ზეიმს. აჯობებს დედა გაგინო როგორ უთხარი кейს. დედაში სხვა რამ ჩავთვალე არ ვიგულისხმე მეის ასე ეცადე აცდენა მათ მოსაქნევი ხელის. მაგრამ ფაქტი ხო ფაქტად დარჩა. ეფექტი იყო დედაზე შეგინება. როცა იცი რომ არ დაგარტყამს, მაგრამ იცი რომ ეწყინება. როცა ნამუსი გეკინება და მხოლოდ მოგებაა შენინება, მაშინ კადრულობ ყველანაირ ყლეობას, რათა მოიგოს შერკინება და მე ნუ გიგვირს რომ არ ყავს ფანები. ვიცი რომ მაგ ფაქტს ვერ იტან. ვითომ იკირებ გულშემატკივარს და ფულს დაეძებ ბეთლიდან. შეხარ ჰიპ-ჰოპის ნაგავი ფენა. თავი ნუ მოგაქვს ელიტად. ხომ იცი რომ ვერავინ უბერავს გაფუჭებული ფენიდან. რომ ეცადო გაიაზრო ჩემი ყველა ლაინი შენი გონება გაგლიჩავს. ისეთი სამარცხინო თბილისელი ხარ, თბილისი ლავზიო არ გიჩანს. მე დღეს ვაღებ ქართული ჰიპ-ჰოპის კარებს და ვაპირებ შენი გასაღებით შევაბიჯო. ჩემი აზროვნება იმდენად სწრაფია შეგიძლია 5G შემაჯიბრო. ეხა ვისაც Xiaomi iSpace და iPhone საჭიროს რათა ტექნიკა ტესტოს. ჩემი ყველა დარტყმა Nokia და შევმატე მორი LG-ს რეკორდს. წადი ახლა და გარეთე პარუსკი. ისე მოხდეს ამ ვიდეომ რუსეთამდე წაიღოს. შენი ბაზარი მაინც არეალი ყეფაა და ბარემ სულ ყველა ძაღლმა გაიგოს. წადი. წადი და ისე ვიყვირე რომ ცხოველი ხარ. ისევ გამოაკარი შიზოიდის აფიშა. მარტო მაშინ იქნები თავზე ხელაღებული თუ ტახამ თავიდან ხელი აგიშვა. ტიპმა თავის თავს მოუგონა ზღაპრები და უსასრულოდ გაუგზელა. თუ გინდა ზღაპრების მოსმენა ფანჩებს შევკრავ ასფურცელად. და მოეშვი იმ ფაქტის ხალხზე დაბრალებას შენ ცხოვრებას რომ დაცინვაში ატარებ. ჩერნობილელი მეცნიერი ვითხარ, ჩაიჯვი და რეაქტორებს აბრალებ. ასე რომ, აცი თუ გინდა შენით მოიფიქრე ლაინები, თუ გინდა ისევ პაადაგულიაშვილს მოპარე. მე მინდოდა ჩემპიონი დიჩი მომიყვანა იგი მე კიდევ წელში მოვხარე. ბევრს აინტერესებდა ვინ ვიყავი. იმედია ყველას პასუხი მიუვა. ან უბრალოდ მიცნობდნენ მეორე ბეთლემსით რომელმაც მოთხრა ჯიუნა.
ეს არის Raymond Roots-ი. ანუ იმდენი რეფერენსი იყო, იმდენი, რომ ანუ არც ვიცოდი ამდენი რეფერენსი, ამდენი კულტურა თუ მქონდა საერთოდ თუ გამაჩნდა ცხოვრებაში, თითქოს ყველა რეფერენსი გავიგე. მაგრამ იმდენი იყო, რავი, საღოლ მართლა. როგორც პირველ რაუნდში ყველა სტრიქონი, ყველა ლაინი მთავრდება ორმაგი, ну თითქმის ყველა. ორმაგი მნიშვნელობის სიტყვებით პლუს რეფერენსებით. რავი, მართლა რა მეთქვის, ძალიან კარგი ბიჭია, მართლა ძალიან კარგად გააკეთა ყველაფერი ამ რაუნდშიც, ნახოთ. ჯიუნას მესამე. მესამე რაუნდი, ჯი. Let's go. Really job da. Wake waranso! ჩემი დედა და мама. თელ ქართულ რეპში არავინ აუნის თბილისის სანდრო გიუნაშვილის დონეზე გაიარა. ისეთი ძმაკაცები მყავსა გვისაც ეკითხება მასა ისეთი სკოლა გამატარა როა ყლე არავინა შენ გარდა. ყველას ურჩევა კონტროლოს თავის პირის აპარატი, მაგრამ საქციელის უფრო მესმის ვიდრე ლაპარაკის. ბევრ ამეს იბრალეს, ბევრ ამეს ამბობს, მაგრამ ჩემი დადებული შედეგები ხმამაღლა ბაზრობს. იქნება ეს ფეხბურთი თუ PVP, ყველგან იციან რომ GG არის MVP, ყველაფერი რა წინ დამიყენეს გაბაპე, ეხა ბევრი კილიანი თითქოს ვარ მბაპე. შენი კაიფია როგორ ზანდანტე, ნახე რუსთაველი ან შექსპირი ან დანტე, ჩემი ლაინია როგორც ევროპული კოქსი, შენი ლაინია როგორც ფონი ჭალის შხამი. შვილო ბეთლის მერე ბევრი არ იგლოვო, შენი კარიერის ბოლო მაინც არ იგლოვო. მე ვაგიჟებ კამანდას აქ როგორც ალფა PVP, მაგრამ ყველა მიცი ჯიუნა PVP ზალფა. და მარტივად დავიწყდებათ. თითქოს ხმას არავინ არ იღებს, ლუკმას არავინ გაიღებს, კარს არავინ გაგიღებს, მაგრამ როგორც თქვა, ჭკიმ ჯიმამ ისტორია წერს თარიღებს. ხოდა გაგახსენებ. ვინ იყო ვინც აჰასთან ბედზე ახალი ერის კარი გააღო, ვინ მთელი თავის კარიერა ამ თემისთვის გაიღო, ვინც არსად არ გაიყიდა და შექმნა თავის პონტი, ვინც არასდროს დანებდა და მაინც გახდა ჩემპიონი, ვინც პირველად უანგარო დაუდგა გვერდში გამას, მერე მივიდა და მანდაც ყველაზე დიდი შოუ დადგა. მე არა ვარ შოუმენ, მე თვითონ ვარ შოუმენ. ვინც თუ ხალხისთვის გაცემდა და არავის არ აახია, ვინც მივიდა და იუთუბერებს ბურთი თავზე დაახია. ვინც იყო სუ კულტურისთვის და გზაში წევდა თამასებს, ვინ ქვეყანაა კაიფა თითქოს შესვა პროგრამაზე. რატო არავინ არასდროს ბაზროს ნახ პრობლემებზე? იმიტომ რომ ტვინი გამოურეცხესმა TikTok-ზე, რომელი ბანკი გააქვთ, ახალი ტაქტიკა აქვთ, ნახე რა კატა დადგეს, ღმერთო ეს რა იკადრესა, უყურებ კადრებს, ამათი სწორები, იმათი ჭორები, ამათი სწორები და არასწორები შეცდომებს უშვებენ და არასწორებენ პოზებია. ნაც კოჩ და გაწი მოწიამ, გაწამაწიამ, სულ გადამრია, ცუდად არიან, თან ვერ არიან, თან ხებს იღებენ მერე. თან ხელს იშვენეს შენკენ კიდე აქ ყლე არავინ არა, მაგრამ ყველა თავს იყლევებს. ან საერთოდ ამ თემაში ბაზარი რაზე არის? მეტადონი უფასოა, წიგნი კიდე ფასიანი. და ეხა გიყურებთ როგორც იმედგაცრუებული мама. ხან რას გავხართ, ხან ვის გავხართ, მაგრამ ყველაზე ტრაგედიაა რომ ყველა ერთმანეთს გავხართ. თითქოს ყველა ერთმანეთთან იწერთ რაღაც აჩოკებს, ერთმანეთისგან გარჩევთ როგორც ახალი სიგარეტის პაჭკებს. შეიძლება ვარ უმი, ხამი, ავი, ხანდახან ყველას დავერევი, მაგრამ იმდენად ჩემი თავი რო არავისი არ ავერევი, ინდივიდი, პიროვნება, დანარჩენი გემოვნება, ვისთვის ტრეში უზდელობა, ვისთვის ქუჩის ხელოვნება. ჩემზეა ჭორები, ამბები, დავები, ზავები, მაგრამ ბურუსის მიღმა იციან რომ მე და ჩემები სულ ვიყავით ნაღდები. ბიფები, დისები, პეთლები, ჰასლები, ქართულო რეპო გწვენოდეს ყველაზე ანდერი, როცა ყავს უაკელი ბლე. ყველაზე მეტად ვერ ვიტანამ თავში ავარდნილ ბავშვებს.
TikTokerები, hip-hoperები, YouTuberები არა და იმენა პროსტა ყვერები. ამ ჩემისებისთვის უკვე ტრაკი გახდა ვალუტა. ერთი დაულაიქეს და რაღაც ძალიან გაუტყბათ. სად YouTube და სად ქურდული ბიჭო. სად TikTok-ი და სად hip-hop-ი. სანდრო ვარ გიუნაშვილი და არასდროს შეიცვლება ეს თემა. აი რეპერი, სელებრიტი ეს საქართველოა შეჩემა. ყველა ვარ ძმები და დები, მშობლები და შვილები, მაგრამ აქ ხალხს ყოფენ ბოზები, ალბათ არ მოხვედრიათ საკმარისი როზგები. რა ის ისტი და ვესტი, ბარემ ნაცი და კოცი კიდე ბიჭო. შევეცი ვინც ხალხს ყოფს ამას უიტყვი ბოლო ხმაზე. იმის მაგივრად რომ გაერთიანოთ ჰაიპობთ ბოღმაზე. ხო და ამათ შემხედვარე მوارჩიები. ხო და ამათ შემხედვარე მوارჩიე განმარტოება. შევეცი ყველას ვინც დაკარგა უბრალოება. შევეცი ყველას ვინც ტრაკი მიცა, ვინც დაივიწყა თავის წყალი და მიწა, ვინც გაიფიცა და მერე ეს სიტყვა დაივიწყა. ნეტალატო იფუთებიან ესესა თუთად, როცა მთელ ქვეყანას გაყიდიან ერთსა ბუთად. უთავ მოყვარეო ბოზები ხართ ყველა, სანამ ჯონდოს აბოლებდნენ ბონდოს დაახველა და всё ბიჭო. ხო და მასკარაჩი სიმართლის უკანასკნელი მოჰიკანივით მე მოვედი და მოგიტანეთ სიტყვა როგორც უდაბნოში წვიმა. სადაც სიდან ჩემი მტრების დაღვრილი ცრემლებით სვივა მე იქ მუხმოდ რეკილი ვარ ჩემი წასული ძმებისთვის. მათთვის ჭიქა დაისხმევა დაისხმები და მესხმევა თავში ყველაფერი აიხსნება ყველა კარი დაიხსნება ყველა მონა დაიხსნება. აიც დაიცლება აივსება და ისევ იგივე რჩევა. ხო და შენ ჩემი რჩევა ვერავინ ვერ გაგაჩერებს სანამ შენ თავს არ მოусმენ მანამ მე ვერ დამაჯერებ. ხო და ძირს ყველა ნიღაბი და სამარდეს ყველა ფეიკი და მე მათ სულებს გავაცილებ როგორც Undertaker რაუ. მთელი რაუნდის განმავლობაში სამჯერ მიმართა მგონი, ანუ სამჯერ სამი ლაინი იყო მოკლედ თუ შეიძლება ორი, ანუ 4 რა ვიცი. რომელიც ოპონენტს მიმართავდა დანარჩენი იცი რა არის? როგორც რეპი კი კარგი იყო, ну რაღაც ტექსტები რა. მაგრამ ეხა დოკმა თან იმდენად აწია სტანდარტი ტექსტების, რომ ამის ტექსტები ჯერ ხო აღარაფერი აღარ ჩანს და მერე პანჩებიც კი არ არის საერთოდ რა. ან TikTok-ს რატო აჯამს საერთოდ ან ზოგადად აკაპელა ბეთლში. ანუ შენ ტრეკი რა და ტრეკში რასაც გინა აგინე და რასაც გინა მიმართე, მაგრამ ბეთლზე ვასაც გახარ, ბეთლზე უნდა იდგე რა. არ ვიცი, კაცო, მომბეს და სავით შუა იმაში თითქოს ბეთლი ისეთი იყო, ეს ძალიან სოციალურ თემებზე გადასვლა ჩემთვის რა. ნახოთ დოკის მესამე. მესამე რაუნდი. Underground. შენ მე მიხსენე გლოვო. ახლა ამ რაუნდში მინდა უსმინო ჩემს სეტაპებს და აზრები გამოიტანო. ინდოელი კურიერი ვითხარ, გელაპარაკები და არ გამომდის ჩემს სართულზე ამოგიყვანო. მინდა რომ ვითომ დამიძაბო, მაგრამ აქ დაძაბვის არ არის პონტი. შენ გაქვს ძალიან კარგი დელივერი, მაგრამ ჩემგან მოდის მილიონი ვოლტი. საღო. პირველად რომ დაგინახე KMC-ს გამიკვირდა. მეტი დასაცინი როგორ ვერ ნახა ჯიში. ბოლოს და ბოლოს იმხელა ყბაქვს რიკოციკიდან მიაწოდეს პირში. ბიჭო, აი სამარცხინოს არის და სამარცხინოც. მართლა არ ველოდი ეგრე გაგიფენდნენ. ხელი ჩაგვირტყაო, ფოტო გადაგიღეს, მაგრამ არ წაშალეს სადაც გაგინებენ. მე დღეს არ ვაპირებ ვინმე შეგინებას. ხო და შენი ფიქრი მანდ არ წაიღო, მაგრამ ზმაკაცური ფოტო თუ მოგინდა, ჩემთან შეგიძლია ისეც გადაიღო. ხო, მოკლედ. შენ ისე დაიწყე ბიფი, რომ არ იცოდი არც ბეთლის, არც მუსიკის საბაზისო და მაგიტომაც მიიღე შედეგი, რომ ამბობენ ჯიუნას გვამზე საბაზისო. იმედია ახლა მაინც დააყენებ ტრაკს და ისწავლი ჭკუას. თუ ისევ კილოზე გადაობას აპირებ. მე დღეს გამოვთქვი ყველაფერი სრულიად გამართულად. თბილისელო, რაც ბეთლი დაიწყო, ჩემს ასოს არბილებ. ხო და ისე შენ რანაირი ქალაქელი ხარ? ენემი ცოლი თუ ყავს დამალე. ნიკისლო აქ თუ ხარ გამოდი და ამკლეს თბილისელობა ასწავლე. ოკეი.
მახსოვს სოლონთან რომ მორალს კითხულობდი. თავად რა იკადრე ბიჭო ვისაბოლებ. მაშინ ესაუბრე ვინმე ზრდილობაზე, როცა სხვის ცოლებზე ბაზარს მიატოვებ. ენემი ცოლსნო უყურებ როგორც ცხოვრებისეულ ჯილდოს. არ ვიცი ამ ტყიურობას რა გადავამატო. აი ეგრე ხდება, როცა მრგვალი თავის გარდა არაფერი გაქვს საამაყო. მაგრამ როგორ არა? შენ ამაყობ რომ მორწმუნე ხარ. ეკლესიაში დავდივარ, როცა ვასწრებო. კი შენ დადიხარ ეკლესიაში, რომ სვეტი ცხოველზე ფანჩი დაწერო. ხო? ჩაულებრივი მკრეხელი ხარ და მეტი არაფერი. ეს რეალობა აიტანე. თუ გინდა შენი ნარიმანი ვიქნები და დილაობით ჩემი ნაგავი გაიტანე. ეს სიტყვები მახსოვრება უყურე? ტიპმა ბოლო 2 წელში იმდენი ყლეობა აკეთა დაჟე იანგ მაიკი ფიქრობს რომ ნამეტანია. გადაწყვიტა გაეძრო გამაში და გაეძრო გამაში. ანდა თავი შეერცხვინა რა მოგება რა ნიჩია. 3 საათი ატრიალებდა კარუსელს და მაინც არავინ არ აირჩია. ზუსტად ვიცი რას ფიქრობდი მაგ ბეთლამდე. რა მოხდება თუ წრეზე ტრიალს დავიწყებ? შიშარა კლოუნი ჩმორი დამიძახონ შეიძლება. მომენტად იმას ნიშნავს რომ არც არაფერი შეიცვლება ხო და ჯიუნაც ტრიალებს ბრუნავს. ნელი კია, მაგრამ გაჩერება არ იქნება. ერთ ციკლს იმდენ ხანს ანდომებს ენემის უკვე თვიურზე ფანჩები აფიქრდება. ხო და შეგიძლია მეც გამომიწვიო ბორბლებში, მაგრამ აქ მოეშვით ყველად ბობოქრობას. ფანჩი რომ დავწერო მანქანის ბორბალზე, შენ მაგას ვერ დაწვავ ჭია კოკონობას. ხო და არა და ნათქვამი გაქვს რომ ნოუნეიმთან არ გაბეთლავდი. მაშინ რითი ახსნა ჩემი გამოჩენა. რეალობა არ არის რომ ბეთლი მოგინატრა, უბრალოდ ჩვენ თვითონ დაკარგი თავზე წარმოდგენა. ხო და ამას მაშინ მივხვდი, როდესაც PvP-ს ვერსეთ ივენტს ვერ დაესწარი. იმიტომ კი არ ბეთლაობ რომ ბეთლი მოგენატრა, უბრალოდ მაკაცებმა გაგიხადეს სახვეწარი. ხო საიფერები გინდოდა და ძმაკაცებმა არ მიგიშვეს. BPM-ი გინდოდა და ძმაკაცებმა არ მიგიშვეს. ძალიან გინდოდა ოფენიარზე გარეკვაც, მაგრამ შუქით საკუთარმა ძმებმა გაგითიშეს. ხო და იმიტომ რომ flow-flow-მაც კარგად იცის რომ ვერავინ გააფუჭებს სეზონს ისე როგორც შენ უზამ. ტიმმა ერთი შესარჩევი დადროპა და ემინემად მოეჩვენათ ვენტუსა. სულ თქვათ გონია რომ დიჩის გაახსენდი. ნიჩის გამო გაგეჩითა ბეთლი. ეს მე ვუთხარი დიჩის რომ ჯიუნა მომითრიე მეტი. მესენ ეს ბეთლი გიწყალობე როცა დიჩის ეგიდეა მივაწოდე. შებოზო კამერას ხელი დაუქნიე და მიმადლოდე. იალა მე დღეს როგორც ჯიუნა გაგაცოცხლე, მაგრამ დღეს როგორც ბეთლემს იკვდები. დღეს ჩვენ ორივე მაიმუნობთ, მაგრამ მე ამას ვუკონგივით ვშვები. ჩვენ გავაცოცხლეთ სფეროს, ჩემი საყვარელი თამაშია. დღეს ჩვენ გავაცოცხლეთ სფეროს, მაგრამ მე მას თავს აღარ დავანებებ. დღეს ჩვენ ორივე სულს დავლებთ, მაგრამ მე ამას დემენტორივით გავაკეთებ. ეს ყველაფერი იმიტომ დაგემართა, რომ პატარა მეკარე კაცი ხარ და დიდი კაცობა გინდა, მაგრამ რომ ციდგე მილანის კარებში მაინც არავის მოიჩვენები დიდადია. რომც წერდე ცალხელზე პლატინით ზიდანივით ვიყენებ თავს შენ წინ და ნუ ღარ ქაჯობ გაგხადე ბაჯო the man who died standing შენ გადაწყვიტე რომ ანდრეა პირლო და მაესტროსთან მოგებით გაიჩიტე თესლი. შევეცი იუვენტუსის ყველა მეკარეს, ჩემი ბაზარია ვოიცეხზე ჩესლიო. ესე ჩემი საფეხბურთო ბარები. თან არც ერთი იყო დაწერილი დაძალებით. წადიდე ხა ამტკისე რომ შენი ლაინები მეტია ვიდრე გაზაევი. საფეხბურთო პანჩები მე არ მისმის კარგად. იცი რა არის იმაზე სამარცხინო რომ თურმე კაპანაძის ტექსტები დაუწერია დათოს. უკანასკნელი რეპერის რო იყო შენ კაპანაძე დაწერას არ გთხოვს. იმიტომ რომ არაფერს შეჭirdება შენი დებილი ტექსტები სასტავს. შენ ხარ იუვენტუსის ფანი, მაგრამ იტალიაშიც დაგიმალავდნენ პასტას. ერთოთი თუ აპირებ სეზონზე გამოსვლა შენთვის უარესი თუ ჩამივარდი ხელში. იქ არ იქნება ცოტა დანდობა, ჩვენ და სხვა ტიპებს ჭკუიდან შეგშლით. ეს ჩემი წრეა, ჩემი სისტემა. თუ 8 MC-ია სეზონის წესში, მე 8-თა შორის როგორც სატურნი ერთადერთი ვარ საკუთარ წრეში. თუ ამ
მენელებს ვერ ამუღამებთ, ეგ არ ნიშნავს, რომ არა აქვს აზრი. რა ვქნა, ვერაფრით დავწერ მარტივად დამწყებს მენელებს არა აქვს შანსი. უნდა ავწიო მასა ჩემამდე ვერ ჩამოყვები დონემდე მასის. უნდა შეგიქმნა დისის სიმბოლო, თითქოს მე ვიყო ალგული რასი. სულ გავაკეთებ შენზე სამჯერ მეც, ჩემ თავს ვისრევდა მეყოფა კლასი. და თუნდაც ყველა ფანჩია მძიმეებით წერტილი დავსვი. თავს უწოდებდი პროფესიონალს და ვერ აღმოჩნდი ლეონის მსგავსი თუ მოიტანე 100-მდე ფანჩი, გებრძვის 300-ით ლეონიდასი. მალე დავათარებ, მოკლედ. გავიგერო ჩემს მერე პელეს ხვდები. არ ამგონია დრო იქ უკეთ გაატარო. პელე ეს ვაშლი ჩემი ნაჭამია და შეგიძლია დაამთავროს. ეს პელეს ფანჩი იყო. სპოილერი არ არის, ეგ არ არის დადასტურებული ინფორმაცია, ასე რომ პირველად გავიგე მე. მოკლედ, ერთი ხმაური ორივესთვის ერთ. საღოლდო კი მართლა წინა ორ რაუნდზე რაც თქვი იდეაში იგივე მეთქმის ამაზეც ზუსტად, ამასე რომ აღარ გავიმეორებ, მართლა უბრალოდ საღოლ და ჩოლობრივი ის არის, რა ქვია, punchline ქარხანა, რა ვიცი, რეფერენსებით, ორმაგი მნიშვნელობის ლაინებით და ასე შემდეგ. ნახოთ ჟურის შეფასება და ეგ არის. ჩემი სუბიექტური აზრით 3-0-ზე არის უდავოდ. ნახოთ. სალაპარაკო ბევრი არ არის, ქულები მიწერია, რა თქმა უნდა. დავიწყებ შესრულებით მომზადებით. საკმაოდ თანაბარი თემა იყო იმენა, თუმცა აქეთ მხარეს ფანჩების რაოდენობამ და სეტაპების და ბარის ხარისხმა აჯობა რა. ჯიუნას გიჟური ის აქვს, ენერგია და დუხი, რო ბაზრობს. წიგნი ფული ღირს და მეთადონი უფასოა, ეგ ლაინი არასოდეს, იმენა სიგიჟეა, თან აქ როგორც რეპერი იმას ვფიქრობ, რომ ეგ მე თავში აზრად როგორ მომივიდა. სხვა რეპერებიც მაგას ფიქრობენ, просто არ აღიარებენ. ჩემი ხმა ამკაც. ენაის, არ უნდა რა თქმა გამოცხადება ენაის, ვინ არის ის? პირველ რიგში ძალიან მომენატრა ჯიუნას დაბრუნება აკაპელა ოუჯი და ჩემზე ძალიან დაუფასებელი ბეთლ MC-ია და ვფიქრობ, რომ უფრო მეც იმსახურებს ზოგადად. და ტაში შოკი. რავი, დოკმა ისე გამოუცა, არ ვიცი. მაგრამ სხვათა შორის ველოდი, რომ რაღაც პაპა დოკზე იქნებოდა. ფაილი და ამი ბეთლავია. ხო, მართალი ხარ. ძალიან საინტერესო პერფორმანსი იყო. ჯიმ მესამე რაუნდში ძალიან საოცარი რაღაცები აკეთა, ჩემთვის დასამახსოვრებელი და ემოციური, თუმცა ეს ბეთლ MC-ია და აკაპელა ბეთლ გარემო არის, ამიტომ ჩემთვის დოკმა მოიგო სამივე რაუნდი. Young Mike on the stage. პირველ რიგში დღეს ჩემი ოცნება აღთა და პირველად ვარ ცხოვრებაში ჟური. ეს შემოწეულია. ჩემი შეფასებით აშკარად მოიგო დოკმა ჯიუნას ვულოცავ დაბრუნებას, იმიტომ რომ ჩემი აზრით ჯიუნას ჰქონდა დაგროვილი ძალიან ბევრი სათქმელი. ეს ისე შემთხვევა იყო, როდესაც ბეთლის ნაცვლად მან გამოიყენა ეს პლატფორმა ჩემი აზრით იმისთვის, რომ თავის სათქმელი ეთქვა და მოეტანა თქვენამდე რა და ძალიან მნიშვნელოვან რაღაცეებს ამბობს. მაგრამ ძალიან ეგ თუ გინდა რომ ხალხანის სათქმელი მიიტანო, ტრეკები ჩაწერე, აკაპელა ბეთში რატო გამოდიხარ? ეგ რატოა დასაფასებელი რომ აკაპელა ბეთში გამოდიხარ და სოციალურ რებს უშვებ, ისე რომ არც შეგიხედავს შენი ოპონენტისთვის. ეს ტრეკები ჩაწერე უბრალოდ. ადექი და ტრეკები ჩაწერე. მარტივია, მაგას აკეთებს ყველა რეპერი, მაგრამ ყველა რეპერი აკაპელა ბეთში არ გამოდის, ხო? ერთი წუთით, თუმცა რაც გააკეთა დღეს ახალმა თაობამ, მე საერთოდ არ მქონდა ამის მოლოდინი და მაქვს იმის ამბიცია, რომ ვიფიქრო, რომ ჩემი თაობის თუნდაც მცირე წვლილი არის იმაში, რომ თქვენ ასე ვთქვათ, ბჭყალებში სტეროიდებზე აკეთებთ იმას, რასაც ჩვენ ვცდილობდით და ის დაიჭირეთ ბეთლ რეპიდან, რისი მოწოდებაც ჩვენ გვინდოდა. ძალიან დიდი მადლობა, გააგრძელებთ ჩვენი გულშემატკივრობა, ჩემი პირადად. მოკლედ ბოლოში ძალიან კაი სიტყვებით თქვა იანგმა მართლა. ძალიან ისეთი ღირებული სიტყვები თქვა.
შეფასება ძალიან სწორი იყო ჩემი აზრით. ნუ ეხლა ქულების და რიცხვები არც მე დამითვლია და არ ვიცი ზუსტად არც დავაკვირდი სხვებმა როგორ შეაფასეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაუნდები სამივე მისეს დოკს. აბსოლუტურად ვეთანხმები და ძალიან მაინტერესებს შემდეგ ბეთლზე არის წოს დოკი. დოკს GG. ძალიან დიდი მადლობა რომ მიყურებთ და შევხვდებით შემდეგ React ვიდეოში ან შევხვდებით კვირას Mountain Blade Bannerlord Europe 1700-ის მესამე ეპიზოდში. კარგად.